მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ დავითი და დღეს ჩვენ ვიღებთ ისევ და ისევ რა თქმა უნდა Brawl Stars-ზე ვიდეოს. დღეს არაფერი არ ხდება, უბრალოდ შემოვედით, ეს აქაუნთი მეორე დღეა. ანუ ამ აქაუნთზე მე ხო 50 000-იანი აქაუნთი დამეკარგა, ესე ვთქვათ, გმაილი დამეკარგა და ანუ აზრი არ ქონდა უბრალოდ, ვერსად ვერ გადავიტანდი და ასევე გამინადგურეს რა აქაუნთი ხო და ეხლა რა ხდება? მეორე დღე, არა, მესამე დღეა უკვე ამ აქაუნთზე ვარ, სახელს გადავირქმევ მალე. ჩემი მინი აქაუნთია ეს. ნუ ბიბი მყავდა 650 000-ზე, თუ არ ვცდები წინა ვიდეოში და ახლა კი 900 თასზე მყავს და 1000 თასზე მალევე ავიყვან. ასევე დიდი თხოვნა იქნება, ახლა შევქმენი კლუბი და ანუ იმედია შემოხვალთ ამ კლუბში 15 000 თასზე ვინც ზევით არის, აი ეს ჯეორჯია ქვედა ტირე კლუბს ჩაწერეთ და შემოხვალთ. და რავი, იმედია გავავსებთ რა ამას, ანუ ამ კლუბს და თან 16-17 დღეში მეგაპიკიც არის და უეჭველი დავხუროთ. კაი, ეხლა რა ხდება, პროსტა ვითამაშებ რა, შეიძლება ასევე გეტყვით რომ ორ დღეში გადის ეს Brawl Pass-ი და შეიძლება აი ეს ვითრიო. ხო და Brawl Pass-ი ვითრიო ხვალ ალბათ, ნუ ცუდი არ იქნება, იმიტომ რომ კრედიტებსაც ავიღებ, როგორც იცით, იქ ყველა ბრაულერი მყავდა, აქ კი 76 ბრაულერი მყავს. და ეს გამოვა და ნუ როგორც ხედავთ, 1 2 3 4 5 6 ლეგენდარი მაკლია ძალიან ბევრია და ანუ ძალიან დიდი დრო დამჭირდება ამის აყვანა და ყველას დაგდება. ახლა კი უბრალოდ ვითამაშოთ, რითი ვითამაშოთ? კენჯით ვითამაშოთ, ბრაულ ბალი. დავაი, აბა უცებ მოვიგოთ, იმედი მაქვს. მოწინააღმდეგე თიმში არიან კენჯი, რიკო და ისევ კენჯი და ჩემს თიმში კი სტუ, რიკო და კენჯი ვართ. მოწინააღმდეგე გუნდი ძალიან საინტერესო გუნდია, ორი კენჯი. ვნახოთ აბა როგორ მოხდება, როგორ განვითარდება მოვლენები. აქ რო ცოტა შევიწიოთ, გაჯეტი ჩავირთოთ და მოდი სუპერს აქ არ დავხარჯავ. ანუ არა, მაინც მომკლა რა, არ მეგონა ესე თუ მომკლავდა და აქ ჩემიანი გაიტანს ძალიან კარგი. შევიდეთ ახლა სუპერიც გვაქვს. აქ შუაში ეგრევე ჩავხტეთ, მაგრამ არც ისე კარგი სუპერი იყო. ბევრს აცდა. კაი, ეხლა ვნახოთ. აქ შევიდეთ. კიდევ შევიდეთ. აქ ვიცოდი ეს რო იყო. არა, აქ გვიშველა გაჯეტმა გვიშველა და შევრაშავ და გავანადგუროთ კენჯი. ახლა კი ზევით ავალ როგორმე და იმედია პასი მომცემს. ესეც არის და არა ვერ გავიტანთ, მოდი ჯობია ჯერ არ გავიტანოთ. აი ესე ასე და სუპერიც ძალიან კარგი გავანადგურე ესევე რიკო აქ, მოდი გავიქცეთ გაჯეტით და სუპერიც და აი დაერხა ახლა ჩემ ძმას სააღოლ. გავანადგურე ასევე კენჯი და ცოტა ჭედავს ასევე, მაგრამ არა უშავს. შევიდეთ, მაგრამ აქ წესით გოლს ვერ გავიტან, იმიტომ რომ ბევრნი არიან და არა. ხო, ნუ მთავარია ძალიან დავაპრესინგეთ და ანუ თავდახსმაში ვართ სულ. კარგია. კაი, კენჯი განადგურა ჩემიანებმა, ახლა კი ავიწევით წინ, აქ რიკოა, არა, არა, დავლას დაცვა ჭირდება ეხლა ჩვენ გუნდს, აქ კენჯის გაურაშოთ წამო. და ნახეთ. აი ესე უნდა გავაკეთო და ძალიან კარგი, აი კარგი სუპერი იყო ეს მაგალითად ახლა. აქ ისევ შევრაშოვთ და გავანადგუროთ კენჯი. ესე, აქ გავანადგუროთ ასევე რიკო, ვერა, ვერ გავანადგურეთ, კარგი. ოდნავ ავიჰილოთ. აქ ისევ კენჯია ვიცით და ვერ გავანადგურე, მაგრამ ესე რო ვქნათ, არა. ნუ უნდა დავიჰილო ახლა, თორე ისე ვერაფერს ვერ ვიზამ. აქ მინდა ჩემიანები მიხედავენ ამ კენჯის და აქ ჯობია რომ გავანადგუროთ რიკო და მგონი ეს ისევ ცოცხალი, აუ ჭედავს, ძალიან ჭედავს. კაი, 13 წამში მოვიგებთ აქ სუპერი, არა მეგონა. ნუ მაინც გავარტყით, კარგია. აქ ესეც ასე. აქ მგონი დანებდა ემათიანი კენჯი ერთი, აქ ესე ვქნათ და ეგ არის რა, უცებ მოვიგეთ. ძალიან კარგი, მაგრამ ძალიან ჭედავს.. კარგი, პლუს 9000. და ვართ 27 727 თასზე. ნუ, ვისაც გინდათ ეკაუნთის განხილვა რა, ანუ ამ ეკაუნთის განხილვა, ანუ დაწერეთ რა კომენტარებში და უეჭველი განვიხილავ მალე. და რავი, ანუ ცუდი აკაუნთი არ არის, მაგრამ ის ტეხავს, რომ ყველა ბრაულერი არ არის. მაგრამ აი მაგალითად წინა აკაუნთზე ყველა ბრაულერი და ნუ ძალიან ხოდზე ვიყავი რა, მაგრამ კაი, რას ვიზამთ. არა უშავს, ახლა აქ მოვიხოდებით ნელ-ნელა, ახლა კიდე გავსტარტოვთ. და რავი რა, ნელ-ნელა მოვიხვედრებით, უეჭველი უნდა დაალაიქოთ და უნდა გამოიწეროთ არხი რა. 320 გამომწერზე ვართ, ნუ ძალიან ცოტაა რა თქმა უნდა, მაგრამ ნელ-ნელა ავალთ, ნუ აბა რას ვიზამთ. აქ ოდნავ შევიწიოთ, ნუ მოწინააღმდეგე თიმი ვერ დავინახე სამწუხაროდ, მაგრამ კლენსი და ნიტა არის და მესამე ელ პრიმო, ო მართლა კარგი გუნდია, თამაში თუ იციან, მართლა კარგად აეწყობიან, მაგრამ აქ გავანადგურეთ ორი ბრაულერი და სამივე ბრაულერი გავანადგურეთ. ახლა კი იმედია გოლს გავიტანთ როგორმე და არა ელ იმათიანმა ელ პრიმომ მაგრა ითამაშა, მაგრამ ჩემიანმა მაინც გაიტანა გოლი. ნუ ძალიან კარგი, ახლა შევიწიოთ წინ. ესეც ასე, არა აქ სუპერი ვერ მოვასწარი თორე კარგი სუპერი იქნებოდა. აქ ეხლა დიდი ალბათობით მალევე შეეძლებია რომ გაგვიტანონ, მაგრამ რამე უნდა ვქნათ. აქ ეხლა ეს დათვიც უნდა მოვუშორო და აქ სუპერი, მთლად ცუდი სუპერი არ იყო, მაგრამ არა უშავს, აქ ვნახოთ. შემოდის ელ პრიმო და არა, ვერ ვანადგურებთ, მაგრამ ჩემიანი გაანადგურებს, რა თქმა უნდა. კაი, ეხლა ეს ნიტას დათვი ძალიან გაახურებს საქმეს და აქ წესით გაგვიტანენ, ხო? ნუ გაგვიტანეს ერთით ერთი. იმედია არ წავაგებთ ეხა ამ ხელს. კაი. ნიტას დათვია რა, ეხა კაროჩე. კაი. ელ პრიმო ეცდება რომ შემოვიდეს, მაგრამ სუპერს დავახვედრებ და ასევე გავანადგურებთ. აქ ვნახოთ, აქ ისევ ნიტამ დათვი დასვა და კიდე კაი მოვასწარი. აქ კლენსის ვერ მოვიშორებ, ახლოში ძალიან ძლიერი იქნება უბრალოდ. მაგრამ აქ სუპერი კი არა და გაჯეტი კარგი იყო, მაგრამ ნუ ვერა რა. ანუ გუნდიც არ მყავს ეხა რაღაც კარგი, ეს ელ პრიმო ვერაფერს ვერ შვება თითქმის. ხო და აქ შევცდები რომ ნიტა გავანადგურო, მაგრამ მერე გაგვიტანენ. აქ მოდი ბურთს მოვუშორებ უბრალოდ. აუ ძალიან ჭედავს, აი ძალიან ჭედავს როგორც ხედავთ. აი არც დადის რა ვაფშე კაცი და კაროჩე მაგის გამოდაც შეიძლება რომ წავაგოთ. ნუ აქ წესით გაგვიტანენ. ნუ რა თქმა უნდა გაგვიტანეს. წავაგეთ ეს ჩემიანი ელ პრიმოს გამო. სამწუხაროდ. მაგრამ ვითამაშებთ ახალ ხელს ისევ და ისევ. დავიწყოთ მესამე მეჩი დღეისათვის. ბოლო მეჩი არ უნდა იყოს წესით, მაგრამ ვითამაშოთ, ვნახოთ რა იქნება. ო, ფრენკი, ნანი და ეს არის, რა ქვია. ამ ბრაულერს რა ქვია დამავიწყდა. ნუ კაროჩე ეს სამეულები არიან და ახლა ნანისთან ახლოს მეშინია. მაგრამ შემიძლია რომ ფრენკის გაურაშო ესე მარტივად და შეიძლება ვერ მოკლა, მაგრამ აქ სუპერს დავახვედრებ ძალიან კარგს. როგორ ვერ გავარტყი სამივეს, ანუ ვაფშე ვერც ერთს ვერ გავარტყი. კაი, აქ იმედი ეხა ბურთს მომცემენ უცებ, მორტისი რეებს შვება, არ ვიცი. კაი. აქ მოდი ესეთი რაღაც ვქნათ და ძალიან კარგია. აქ გამოვიყენებ სუპერს და ავიცელთ. ვნახოთ, აქ ქვევით ჩავიდა ჯანდაბა. წესით გაგვიტანენ, ნუ რა თქმა უნდა. გაგვიტანეს, იმიტომ რომ თავის სუპერი ჩქარა წავიდა და მე სუპერი უბრალოდ დავხარჯე. კაი. აქ კი ვარ, მაგრამ იმედია არ მოვკვდები, მაგრამ იმედია მეორე გოლსაც არ გავუშვებთ. ეხა ტყუილ უბრალოდ და ეგ არის გადავარჩინეთ. აქ ფრენკია ვიცით. ო, აქ ნანი და აუ, მეორე გოლიც გაგვიტანეს. ნუ ჩემიანები საერთოდ რას შვებიან, კითხვა მაქვს რა. აი სტარ პლეიერის მე ვიყავი ჯანდაბა, რეებს შვებიან ჩემიანები. ისევ გავსტარტოთ უკვე მეოთხე მეჩი. უეჭველი დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი რა. კაი, დავაი, მენდი, 8-ბიტი და. სემი არიან, ვნახოთ რას ვიზამთ, მეც მეისი და კიტი მყავს. წესით უნდა მოვიგოთ, მაგრამ ვნახოთ აბა. ოუ, აქ კარგია, ყველაფერი კარგად არის ჯერჯერობით. აქ სუპერი გამოვიყენოთ, ძალიან კარგი და ესეც გავანადგუროთ. კარგია, ყველა ბროლერი გავანადგურეთ, მაგრამ მენდი არის ახლა აქ ჩვენთან და ამ გოლს წესით გავიტან. შევიტან უბრალოდ და ესეც არის, გავიტანე და ჩემი კიტმა სუპერი დახარჯა. ნუ ისევ აქ, კაია. ნუ ბოტები არიან, როგორც ხედავთ, მეგობრებო, რადგან ორჯერ წავაგე და ალბათ მაგის გამო. ნუ კაი, ცუდი არ არის. მაინც მოვიგებთ ეხლა ამ მეჩს ჩვენ. შევეცადოთ, რომ ცოტა მალევე გავიტანოთ ეხლა ჩვენ ეს გოლი. თორე ბოტებთან დიდი ვერაფერია რა. აუ, საღოლ მაგარი ვარ რა. მაგარი დავაწვრიშოტე რა. <laughs> კაი. აქაც მოვიგეთ და წავ ახლა სხვა ბრავლერითაც ვითამაშოთ. მაგალითად, რითი? წამო დრაგოთი ვითამაშოთ. აი, ერთ წამ იმ ბრავლერს რა ქვია? ერთი წამი და აი ამას. შეიდი, ხო, შეიდი ქვია. კაი. პრინციპში შეიდით არ ბოტები იქნებიან. კაი, დრაგოთი ვითამაშოთ ახლა. ერთი ხელი. წამო, აუ, საერთოდ რამდენი ხანია არ ვითამაში ამ დრაგოთი, იმედია ძალიან ბანძურად არ ვითამაშებ. ნუ მეგობრებო, ამ აკაუნტზე ქროუ არ მყავს, ქროუ და ახლა ვიღებ, მე ეგრევე გავაძლიერებ და მერე მაგას შეიძლება ავიყვანო 1100-ზე, მაგრამ 750-ზე უეჭველი ავიყვან. ანუ აუ აქ ისევ ჭედავს ძალიან და რა ბრავლერებიც power 11-ზე მაქვს, შევეცდები, რომ ანუ 750-ზე ავფუშო ყველა რა. უბრალოდ დრო დამჭირდება და ენერგია, ნუ ნახოთ რა. კაი, აქ ავიწიოთ ახლა ჩვენ. აქ ესე გავაკეთოთ და სუპერი ჩავერთოთ და დავაი გავანადგუროთ იმინე კომანდა. კაი. აქ ბროკს გავანადგურებთ, რა თქმა უნდა და სპაიქთან ცოტა მოვერიდოთ, მაგრამ ძალიან ჭედავს. კაი. ავიწიეთ ნელ-ნელა ზევით, აქ გავანადგურეთ სპაიკი. არა, სუპერის გამოყენება მინდოდა, მაგრამ ბურთი შემომჩეჩეს. კაი. აქ შევეცადოთ რომ გავანადგუროთ ბული, აქ ბურთს ავიტან, დავუპასებ ბაზს და გაიტანს საღოლ. ძალიან კარგი. 1-0 უკვე. კაი, ავიწიოთ ახლა უეჭველი ვიღაცეები იქნებიან. კაი, აქ ვერ გავანადგურებთ, მაგრამ სუპერსაც ჩავირთავთ და მოძუძგავთ და რა თქმა უნდა მე გავიტან ამ გოლს და ესე მოვიგებთ ძალიან მარტივად. და რავი, ანუ დაგიმშვიდობებით ჯობია რა, ეხლა ნელ-ნელა, იმიტომ რომ უკვე თან 14 წუთია რაც ვიღებ და ნუ ხო, აგერ იმედია კლუბში შემოხვალთ და რავი, ნელ-ნელა გავისვებთ. კაი, აბა დაგემშვიდობებით და აბა ჰეთ და აბა ჰოთ, მომავალ ვიდეომდე.